რამდენი წლის ხარ დედა? 84. გამათინა. მე ვარ მეზოველი ბუდაღაშვილი ჟუჟუნა. 84 წლიდან მუშაობ მე გასუფთავებაში, 39 გამოდის, ხო? ხო. ძალიან შეუყვარდით მთელ ეზოს და მთელს უბანს. სულ ყველას საერთო, ყველა მანდ რო წახვიდეო რა გვეშველებაო. ამას მეუბნებიან მთელი აქ კორპუსი, ვისაც გინდა შეეკითხე. არცად არ წასულ ვარ. ამ უბანში დავბერდი. პლატონას დუქანი იცი? აი იქა ვცხოვრობ მე ხუთ სართულიან სახლში. აბა რა ვქნა? რო არ ვიმუშაო რამე მიუტანო ბავშვებს. ძალიან გვიყვარს ის რომელი ქალია ყველაფერს კარგად ასუფთავებს. სხვის საქმესაც აკეთებს. მარტო თავისას არა. ნაგავი გადამქონდა. ნაგავი რო გადამქონდა, დამარტყა მანქანამ და გაიქცა და წავიდა. ვიღაც ქალმა ამაყენა, დაიჭირა ტაქსი და მიმიყვანა სახლში. ნუ დამტვრეული ვიყავი, მაგრამ მთელი სახლი რამე რა. ჯერ შემიძლია. ცოტა ეს წელი მტკივა თორე. არ აი როგორც არის, გეგონება რომ 20 წლის გოგო ვარ მეტი, მაგრამ აი ეს კუდი რო დავდივარ. წელი ეგ არის. არ მეზარება არც სახლში და არც გარეთ. ეგე რა ვთქვა? გასუფთავებაში ვარ რა. საუკეთესო ქალბატონი, ასეთი გულმოდგინე ადამიანი არ ვიცი, მიყვანს არ მომსახურება. ესეთი ასაკი კი გაქვს, მაგრამ ძალიან ლამაზი ხარ. ეხლა აღარ. მუხტა გოგო ხარ. დავბერდი შვილო, აი შვილები და შვილიშვილი ერთი უბრალო მაზიც არ წამისვია. ბავშვები რომ მეყოლა, ცოტა მოძდები, წავედი ფაბრიკაში, დავიწყე მუშაობა იქა. მერე პერერივზე მოვბოდი ხოლმე, მივხედავდი ბავშვებს, ვაჭმევდი, დავაძინებდი და გავრბოდი. აქ ქმარი რომ მუშაობდა ჩემი, მაშინ მუშაობდი, მაგრამ აქ არ მუშაობდი. მე მომიკაცეს. მართლა? ხო. საიდან და დმანისი იცი ის ჩემი რა აი იქიდან, მე იქიდან ვარ. რამდენი წლის იყო? მე 21. მაგრამ კაი ძვირფასი მეუღლე მყავდა. ისეთი რომ მოკლედ უწინარიც უწინარი. ბავშვებიც, ორი ბავშვი მყავდა. რო იმას აქნა, მესამეზეც პატარა იყო. ხო და აი ეგრე იყო, მაგრამ ძვირფასი და ძვირფასი. ბაზარი იყო, საჭმელი იყო, მე რომ მუშაობდი, სულ გამზადებული მქონდა საჭმელი ხოლმე, გაკეთებული თვითონ, რომ სამსახურიდან მოდიოდა. როგორ ჯერ ემძრო ჩემ მეუღლეს. რა ვიცი, ისეთი კარგი თოხმრობა მქონდა, რომ ვერ გეტყვი რა.